რომელი საათი არის? სად არიან ამდენი ხანი? ხო უთხარი, მოდით მალე, არა აი გიორგიას ვენაცვალე და ვეხუტუნე. რა ხარ ბიჭო, ბიჭი, ამდენი ხანი რა დაგვაგვიანდა მოდი თქვა და რა ვქნა ძამია დამაგვიანდა. ამ თბილისელი ძმაკაც ჩემი, გიორგი კი იცნობ. კი, გიცნობ შორიდან, ჩემო ალეკი, ალეკია ჩემ ბოშობის ძმაკაცი, ამას აბა რა ხდება რა? რა? ე ძამია რაღაცა სუნი მცემ საქმე ახლა. დაგვირეკა ამან, კაროჩე აგერ გოგუებს ამოვიყვან და მიდის წუხთუხი, ხო, ა? ოპა, გოგუე, ოპა! ყველაზე მაგარია თან არაჯანი მაქვს მაღალპროცენტიანი წამოღებული. აუ, ბიჭო, ხო შემჭამა? აუ, აი ა გოგუე მაგარია. დავაი, მე მოვემზადე მაინც მოვიმზადე. მაგ ასაკი უკვე აღარ არის. აბა რა ხდება მაგას? ცოტა სხვა გადავწყვიტე რომ დავსერიოზულდე და უღელში გავყო თავი. უღელში გაყოფა რამე ახალია თუ? ე ბიჭო, გაჩერდი შენ, გაჩერდი, მე მგონი. მაგარი არაჯანი 20%. გაჩერდი, სხვა რამეს გულისხმობს ეს. ცოლის მოყვანას ხო არ აპირებ ბიჭო, ა? ო, ზუსტად. ალეკი ახლა. ცოლის მოყვანას კი არა, ცოლი მე ვიყვანე ბიჭო. ვახ შენ გენა ბიჭო, რა კაცი ბიჭო. მერე სხვათა შორის ჩვენებური გოგო არის, ეგ. ხო არ ვიცნობ, ვინ? არ ვიცი ახლა შეიძლება კი იცნობ, ჩვენებური გოგო არის. თბილისში ნასწავლი გოგო არის. აბა ახლა ნასწავლს მე ვიყვანე. ხო, აა მაგარი არაჯანია. ხო, არა, რა გაცოდი? ლაურა! აბა ლაურა! აა! მოდი გოგო, აგერ დავიდე ბიჭები. მევიდენ უკვე? რა მე იცა ორი წუთი და შემოვალ მაცა. არ მინდა ბიჭო, ეგ არაჯანი დამანებე. პომადა არ გადემისვა ბიჭო! არ გინდა პომადა გოგო, მოდი თქვა რო გეყურები. ხო, მოვდივარ ხო? რა ახლა ვიცი ახლა. ღვინო კი არა ეგ? არ გინდათ არა კაცი. დედა ახლა შემიშალ ლაურა! მიშია ბიჭო! დედა არ გედევი ჭკუიდანი ახლა. ესა დაია რა ფერ გამიხარ. არა ნაკითხი გოგო მოგიყვანია კი და განათლებული. შე. ბიჭო, მე და მიშია ერთ ფერხზე ვიჯექით, კლასელები ვართ, ბიჭო. შენ პატარა იყავი მაშინ და არ გემახსოვრება. შენ გენაცვალე მოდი დაია აგერ გევესაუბრები ალეკია. შენ გენაცვალე. ჩემო ძმაო, აგერ. გამისმენი ახლა შენ? არა ძმა, არაჯანი ჩემია. იცოდე, ერთი სიტყვა არ დაგცდეს არა, რა საქმიანობას ვეწეოდი აქ. გებიგე. ვარ, არ თქვა, იცოდე თუ არა, არ ვიცი რას გიზამ. რა ვიტყვი გოგო მაგას რო ხარ გასო. ხო, არ მაგან თუ არ იცის ახლა რო იყავი არ იცის არ იცის. რა ვაპუტუნო, ბიჭო, გაცი. ხო. არა, კაცო, კი, პუტუ, რა იყო და? აუ, ალე. აუ ბიჭო, ეს დაქალი ეგ ის არ არის ხო? ვინ არის? არა. არაჯანი, ჰა? ხო, არაფერი, გაჩერდი ბიჭო შენ დაანებე მაგ არაჟანს შენ თავი. მადანა. დედა, რაფერ ალეკია, რა გამიხარ? რა ფერ ყვარებია ბიჭო. აუ, ო, ეს სულ ასე. არაჟანი, გავეგი მიწის ხილიცა მაქვს ძმა. გადეჩერდი ახლა. დედა, ალეკიე, რა ფრა გამიხარდა? შენ ჩემი ლაურა არ იცი რა ამას ბიჭები ეძლეოდნენ ბიჭო თავის დროზე. ე, აბა. და ფულს თავაზობდა სულ ყველა ძმაო თუ ვინმეა რა, ცოტა 100 დოლარი და რა ვიცი ხო როგორ გააჩნია ვინამდეს. გაჩერდი, მოდი. ეგ ერთი წამი, მოდი. რა სასაცილო კაცია ცოლად მოყავს. ცოტა მერე. რა გაბამტყვალებს ხელა კაცი. ხო მოდი ცოლად მოვიყვანე. ცოლად მოყავს თქო ბიჭო. ანუ всё ფულს ვაფშე აღარ გადაუხდის, ისე იქნება. არა ბიჭო, ცოლად მოყავს. გაყვირებს ამ ხელა. და მართლა, ანუ всё ფულს აღარ გადაუხდის. ხო. ფუ რა დებილი ვარ, ყველა რანაირად მაჯობა ბიჭო ჭკუაში. გაჩერდი ახლა და გააგდე ეგ არაჟანი. რა გავაგდო ბიჭო, რა გავაგდო, ძლივს ვიაგრას თავი დავანებე, ერთი კვირა არ მიმიღია ძმაო ეხლა და გავანებე. მოდით ბიჭო, რა იყო? დედა ბიჭო. ერთი წამი ალეკია ახლა მე ეიცა ლაურა კაი დაია გეხვე გევიცნოთ უფრო ახლოს ერთმანეთი კაცო რა რა გამიხარდათ. ალეკია მე მახსოვს შენ ბიჭო ვიღაცა სხვა გოგო არ მოგწონდა არ გიყვარდა. ბიჭო რა არის ახლა იცი ცოდვა გამხილილი ჯობიაო და მიყვარდა სხვა გოგო აი ერთი ხუთი წელი ვიყავით შეყვარებულები, მაგრამ მერე იცი რა გევიგე ბიჭო თურმე დიდი ბებია ყოლია რა უი არა ეკიამო იმნაირი გოგო მეიყვანაო დიდი ბებია ყავსო აქ ხალხმა ილაპარაკოს მინდა რა რას ამბობ? ფუ ფუ. მე ისევ მევიყვანე ჩვენი მიწაცხარი. აბა რა რა მაინტერესებს ისე? რამდენს გართმევს ეს ახლა მთელი ღამე რო დარჩის? ეცი რა რას გულისხმობთ კაცო რას რას უნდა გულისხმობ ჯერ მთელი ღამე რო რჩება რამდენს გართმევს თუ ანუ ფული რავი რა რამდენს გართმევს ერთ ღამეში? ეს ბრალი ხო არ არის რა. არაფერი რა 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 მაგ არაჟანში კი მაგრამ რას შენ ვიცი. ლაურა, რა ვარბედში ჩავარდი დაია, რა ვარბედში? არ ვიყავი ღირსი. უიმე, შენ გოგო ხარ გოგო. ღირსი გა შენ სოფლის ახალგაზრდობაზე მადლი გაქვს მოსხმული, რაც ამ სიკეთე ბრუნდება დაია უკან. კი, კაცო, სიკეთე ბრუნდება, მიბრუნდება უკან, მაგრამ მე ქე გამაძრო ქანცი და რა ვიცი, მომსპო ქალი. რას გულისხმობთ? ანუ სიკეთე რა, მე იცი რა კეთილი ქალია ლაურა, ანუ მაგაზე ვსვამ, შენ მომისმინე რა. ბავშვებს მამეცადინებდი მუსიკაში, მაგაზე მეუბნება. ღვინოს მე ხო პატარა ვარ ცოტა. ხო, შენ არ იცი. ბიჭო, რა. ისი რა ქვია? ალიკია. მაინც. აჰა, წადი რამე გაზიანი ამეიტანე დამვიწყებია ამოტანა. ეს ფული სიდან ამეიღე გოგო? თავად ცუდი იყო. პრივიჩკა მაქვს, რაც სხვანაირად ვერ გადავეჩვიე. რა ისა რა? ეს რა ქვია? არ დავლიოთ. კიდე სუფრა მოვა ვინმე? რა ისა, არ გვინდა გაზიანი, კაცო, მოვა შენ დაქან ხო დოურეკე. ოპა, აბარა ბიჭო, აბარა მაგიზე რა, სად არის ამდენი ხანი ის დაქანა ბიჭო. გაშვა კაცი, კაი, მოიცა დავლევ მე ამას. რა თქინდა ბიჭო, ამდენი არაჟანი, რა თქინდა, გამაგებინე, რა ჯანდაბად. არა, არაჟანი მიწისხილი აგე ნახე. მიშია, ოპა, მოდი ერთი. მაგარია. დამრია. მამისმენე ახლა, ეს შენი ძმაკაცი გააჩუმე თუ არა სულზე დავდეფიცოდე ისე იმდენს რა ანტალობს ხო? რა, და ვერ გააფრთხილე, მაგრამ რა იცოდი, რა უნდა გაგეფრთხილე. მერე რა არის ახლა დაიყვი ახლა? ეს არ იტყვის, გეიგე, ვაჟა არ იტყვის, სულხანა არ იტყვის, ლევანა არ იტყვის, გოგია არ იტყვის, მაგრამ ნოდარას რას უშენ? ნოდარასი ნუ გეშინია ხო, შენ. ნუ მე შენ წამოაყრანტალებს ისი მაინც არ. ნოდარა ერთი თვე არაფრის მთქველი არ არის. რატო არ არის არაფერი? ნახე გუშინ. ნახე და ერთი თვე ახმის ამომღები არ არის და მერე მე ვიფიქრებ რაც ვარ კიდე. გააჩუმე ახლა ვუთხარ, ხო? ხო, გათხოვება კაი არის ისე. ბიჭო, რაც სხვანაირი უცნაური შეგრძნება მაქვს. წარმოიდგინე ახლა ყოველ ღამე უფასოდ უკაპეიკოთ რო წოვი ვინცღასთან, ფულს რო არ გიხდის და მაგრამ იმას შევეჩვიე იქანა ნაბერეჟზე დგომას და თოლიების ხმას და მაგასაც რას ბუტუნობთ ხალხო, რა იყო? გადმოდი, ჭადი გასიჯე, ყველი გასიჯე, ღვინო გასიჯე, რაღაცა მაინდამაინც კლასელები და შენ აბა, რა, მომშობისმენებს იმას. მიდი, დაჯექ, რაც ხარ შეჭამე. აუ რა. მიწისხილი ხო არ გინდათ არაჟანი. არ მინდა ბიჭო, რა თქინდა მაგ მიწისხილს არა. მოგითხარი ბიჭო, გამანები თავი ვიაგრას ვანებებ თავს მეთქი და ვსიო წამალე გადავაგდე. შეშვი მე. ერთი კვირა არ დამიძლია. ავად ხარ. დაჯექით, რაც ხარ შეჭამე. აუ ბიჭო. ნელა ქენით რა, მან ჩემი არაჟანი ესა. დავიღალე მართლა ამ 3 კილო არაჟანი შევჭამე და აღარ მოდის შენი დაქალი გეხვეწები მიწისხილის მეოთხე პაჩკა. მიდი, ის ჩემი დაქალი თუ მოვა ის ჩვეულებრივი დაქალია ჩემი კაცო. არა. ჩვეულებრივი. ჩვეულებრივი. ალეკი, აბა. მამწერა რო ისაო. ვერ მოვდივარო. აუ, აბა რას გამხეთქეთ ამ არაჟნით და მიწისხილით. კაი, წავედი მაშინ მე ცოტა ხანი ჩავარჯიშობ. რა წახვედი ბიჭო, ამ წუთში მე ვედით. ერთი სამ გულს დავარტყა უბას ენერგია რო დავხარჯო ბიჭო, ცუდათა ვარ, გამისკდა გული ვინ არის. დაანებე თავი, წევიდე. რა იყო ბიჭო, დაანებე თქო, მილიონჯერ გითხარ მიწისხილს. თუ რაღაცაა და მოვიდა მაინც დაქალი დამირეკე ცირვილი დამოვალუსებ, მოდი ბიჭო, აქ რა უცნაურ ხალხთან მე. აუ, არა, ეს თბილისელია ზამია, თბილისელი. ცოტა ვერ არიან ეს. მე იცი ვინც ხა მირეკავს გაჩერ ჩუმა ერთი ალა. მოკვტა ამის ჭამით და ინა. ხო, კი, მართალი არის, კი. მაგრამ ჯერ მთლად არ გავთხოვილვარ. ხო, კაი, კი. აბა რას ვიზავ, წამოვალ, აბა რას ვიზავ. რა ხდება, რა გეინა, გოგო? ალიკია რაც ხა საქმეზე დამირეკეს ახლა, მე უნდა გევიდე. წამოდი, გოგო, გაგიყვან მერე. არა, კაცო, სად გამიყვან, მოდი დაჯექი აქანა. გაგიყვან. გამავივლიან მანქანით. მამაკითხავენ. ერთი ნახევარ საათის საქმე მაქვს და მოვალ ისევე მალე. ოი ლაურა, შენი გამო სწორება არ იქნება რა. მაშინ აგერ ვიქნები ჩვენ ერთი რეპლიკას დავლევ და მოდი მერე ისევ. მალე მოვა, თუ გინდა წამოგიღებ რამეს მამწერე. აი, მოგწ. მოდი დამი ალეკ, აუ შენი ამნაირი მშრომელი ადამიანის მნახველი არ ვარ. გენაცვალე. მოდი რას გოუმარჯოს იცი? რას გოუმარჯოს? ყველა მშრომელ ადამიანს. აუ შენ გენაცვალე. შენი ლაურას თამადობით ასე გაუმარჯოს. ასე რო შრომობს დღე და ღამე ბიჭო, გესმის და რო ფიქრობს რომ ოჯახში რა შევიტანო და რა გავაკეთო და მაგის თამადობით ყველა ბოთე კაცს გოუმარჯოს. რანაირ ბოთეს იცი, თავჩახრილი რო არის და სულ რო აზრზე არ არის, თავისი ცოლი რას აკეთებს, სად ადის, რას მუშაობს და რას საქმიანობს, ყველა ასეთ კაცს გაუმარჯოს. შენ ჭადი თუ გასინჯე? ჭადი არ ჭადი ყველთან არის მისწრება ბიჭო. ეს რა არის? მე გავაწყე, შენ გააკეთე. ამას ვიზარის ბებია ჩემი ჭადის ვი. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.